დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში იტერა-საქართველოს ახალი მფლობელი ჰყავს გაზგამანაწილებელი კომპანია სოკარმა შეიძინა. გავრცელებული ინფორმაციით მალე მენეჯმენტის შეცვლაც იგეგმება. მომავალ ხელმძღვანელად კი ენერგეტიკის ყოფილი მინისტრი ალექსანდრე ხეთაგური მოიაზრება. ამ წუთებში ხეთაგური იტერას ოფისში იმყოფება, საიდანაც ახლა ჩვენ ნოდარ ჩაჩუა ჩაგორთება პირდაპირ ეთერში. ნოდარ, რა უნდა ყოფილ მინისტრს გაზგამანაწილებელი კომპანიის ოფისში, ანუ ინიშნება თუ არა ის რეალურად ხელმძღვანელად? დიახთამთა, ამ გარიგებით უკვე სოკარი ხდება საქართველოში ერთ-ერთი მთავარი მომწოდებელი ენერგო მომარაგებისა და თუკი ამ მიმართულებით ენერგობაზარი მეტნაკლებად აქამდე კონკურენტუნარიანი იყო და სოკართან ერთად გაზის მომარაგებას, გაზ მომარაგებას აწარმოებდა თავად იტერა-საქართველო, რომელიც რუსული წარმოების და რუსული წარმოშობის კომპანია, ახლა უკვე ერთპიროვნული მმართველი გაზ მომარაგებისა და გაზის ერთადერთი მომწოდებელი შეიძლება ითქვას, რომ აზერბაიჯანული კომპანია სოკარი ხდება. რაც შეეხება თავად გარიგების დეტალები, ამ ეტაპზე ჩვენთვის უცნობია თუ რატომ და მოთავად რუსული წარმოების კომპანიამ საქართველოში წილები აზერბაიჯანულ კომპანიაზე, თუმცა დღეს მთელი დღის განმავლობაში ვრცელდებოდა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ უკვე ახალი მფლობელი იტერა საქართველოში აპირებს ცვლილებები განახორციელოს მენეჯმენტში და სწორედ შენ უკვე აღნიშნე, რომ გენერალური დირექტორის თანამდებობაზე მოიაზრებოდა და მოიაზრება ენერგეტიკის ყოფილი მინისტრი ალექსანდრე ხეთაგური. ჩვენ აქ იტერას ოფისში მოსულებს ჩვენს გადამღებ ჯგუფს ალექსანდრე ხეთაგური თავად ოფისში მართლაც დახვდა, თუმცა ჩვენ როგორც მან გაგვიცხადა, იგი აქ მისი გავრცელებული ინფორმაცია მისი გენერალური დირექტორის თანამდებობაზე დანიშვნასთან დაკავშირებით სიმართლეს არ შეესაბამება, იგი აქ უბრალოდ იმყოფებოდა ამჟამინდელი გენერალური დირექტორის დავით ბერაძის დაბადების დღის მოსალოდსად, თუმცა თავად გარიგება სოკარის შვილობილ კომპანიასა და იტერა საქართველოს შორის მან დაადასტურა. ამ ინფორმაციას არ ვადასტურებ ეს ოფისა დათო ბერაძის დღეს ქონდა დაბადებისა და შესაბამისად ფეილოცე. რაც შეეხება იმას, რომ კომპანია იტერა-საქართველო იყიდა თუ არა სოკარმა, ეს საკითხი არ ვარ. როგორც ვიცი, იტერა-საქართველო დაიყიდა და სოკარს არ უყიდია, არის სხვა კომპანია, ანუ სოკარის შვილობილი კომპანია და არაპირდაპირ სოკარი. რაც შეეხება დათიშოს, იტერა-საქართველოს დირექტორი არის დათო ბერაძე და შესაბამისად შეგიძლიათ მას კითხოთ დანარჩენ. ჩვენ დღეს ასევე რა თქმა უნდა ვითხოვეთ, რომ გვენახა თავად გენერალური დირექტორის ოთახში იმყოფებოდა თუ არა ამჟამინდელი მმართველი და ხელმძღვანელი თავად დავით ბერაძე. ჩვენ იქ მისულებს დახვდა ნამდვილად დავით ბერაძე და როგორც მან ჩვენთან საუბარში აღნიშნა, იგი ჯერჯერობით გენერალური დირექტორის თანამდებობაზე რჩება, თუმცა მისი განცხადებით არ არის გამორიცხული, რომ თავად უკვე ახალმა მფლობელმა მენეჯმენტში ცვლილებების განახორციელოს. თავად ალექსანდრე ხეთაგური კი ახ მართლაც დაბადებისთვის მისალოცად იმყოფებოდა, როგორც მან აღნიშნა, იგი არ შეხვედრია თანამშრომლებს და მას რაიმე სახის ოფიციალური განცხადება ჯერჯერობით არ გაუკეთებია, თუმცა კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ თავად ბერაძემ დაადასტურა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ შესაძლოა ცვლილებები მენეჯმენტში განხორციელდეს. ჩვენ ბუნებრივია დამინტერესდეს ასევე მოხდებოდა თუ არა და შეიძლება თუ არა უკვე ახალი მფლობელით შეცვლის თუ არა თავად ფასებს უკვე გაზზე და თავად ამ პროდუქტთან და პროდუქტზე და აისახება თუ არა ეს მოსახლეობაზე რაიმე სახით, თუმცა როგორც თავად ბერაძემ განგვიცხადა, ეს თავად მოსახლეობაზე არ აისახება, უბრალოდ მენეჯმენტის ცვლილებას კონდა ადგილი. ჯერჯერობით არაფერი ცვლილება არ მოხდა და ისე ვარ გენერალ დირექტორად და ყველაფერი ჩაოლებული მიმდინარეობს. ასე რომ ამ მომენტისათვის ჯერჯერობით ეს არ ვადასტურებ. ტარიფებს რაც შეეხება, ეს ყველაფერი არის სემეკის მიერ დადგენილი. ჩვენ ვცდილობთ უკვე შეფასებები თავად ექსპერტებისგანაც მოვისმინოთ, თუ რას ნიშნავს ეს და აისახება თუ არა ეს თავად მოსახლეობაზე და თავად გაზის ტარიფზე, ის რომ სოკარი ხდება ერთ-ერთი მთავარი მომწოდებელი ამ მიმართულებით და შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი მონოპოლისტი. ჩვენ ასევე ვცდილობთ, რომ მოვიპოვოთ კომენტარები და ასე ვთქვათ შეფასებები ენერგეტიკის სამინისტროდანაც. უკვე რაიმე სახის დამატებითი დეტალის მოპოვების შემთხვევაში ჩვენ თავარ საინფორმაციო გამოშვებაში ამ თემას ისევ მიუბრუნდებით. იტერა-საქართველოს სოკარმა შეიძინა, ეს იყო პირდაპირ ჩართვა კომპანიიდან და ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუა.